მოგესალმებით მეგობრებო! დღეს ამ ვიდეოში ჩვენ კენჭის ავიყვანთ აუცილებლად 500 თასზე და დავიწყოთ ახლა თამაში. დიდი ხანი იმიტომ არ დავდიე ეს დღეები ვიდეოებს, რომ ლაიქი არ იყო, სერიოზულ ლაიქი არცაა, დიდი აქტიურობა არაა და შეიძლება საერთოდ აღარც დავდოთ, კაი ხანი მერე ვიდეო. ამიტომ თუ დალაიქეთ, აუცილებლად ხშირ-ხშირად დავდებთ ვიდეოებს. ახლა კენჯია მყავს 500 თასი და ანუ ის ბრავლერი წინაზე რო ავიყვან, სახელი ზუსტად აღარ მახსოვს. ამას მერე გაჩვენებთ. რატო არ ავიყვანე ახლა ეგ 500 თასზე. თან კარგად ვერ ვთამაშობ ეს ახლა რა. და თან ძნელია რა ყვანა და ანუ ეს უფრო ახლოს არის ახლა 500 თასთან, ამით ეს დღეები ხშირად ვთამაშობდი და მაგიტო ეს ამყავს ახლა. ამიტომ ეს დაალაიქეთ გამოიწერეთ აუცილებლად და შემდეგ იმ ბრაულერს ავიყვან თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო. კიდი აქ. აბა რა. იმიტომ ირბოდა რომ იცოდა რომ მოვკლავდი, იმიტომ რომ ბევრს ვაკლებ რა, გაძლიერებული მყავს ძალიან და უფრო და უფრო მეტი და საუკეთესო ვიდეოები გამოვა. აქ შევიდეთ ახლა და რა ბრაულერზე გეუნებოდით, აუცილებლად გაჩვენებთ. აი ამაზე გეუნებოდით. ესეც ახლოს არის, მაგრამ ძნელია რა მაინც. და ძალიან დიდი მადლობა 53 გამომწერისთვის, მაგრამ სამი გამომწერით გადავცდით, სამი გამომწერი არაფერი, კიდე ორი გამომწერი რომ მოგვემატოს, ეგ უკვე 55-ზე ვიქნებით და ეგ კაი იქნება და მერე კიდე ხუთი რომ მოგვემატოს, 60-ზე ვიქნებით და ეგეც ძალიან კაი იქნება მეგობრებო. მოკლედ დაგიბრუნდებით ერთ სამ ხელს რომ მოვიკიბეთ, იმიტომ რომ ესე თამაშით დავიღლებთ რა. ძლივს მოვიგეთ. მოდი ახლა ამას გავხსნი. 1 2 3. არა, შემდეგი გავხსნით აბა. არა. დღეს არ მიმართლებს. კაი, არა უშო, შემდეგ შეიძლება გამიმართლოს. კაი, დავუწყოთ ახლა და ძალიან ცოტაღა დაგვრჩა და ავიყვანთ 500 თასზე. დაგიბრუნდებით რომ ავიყვანთ ერთი არ ვიცი, მაგრამ დაგიბრუნდებით. დავუწყოთ და მერე იმ ბრაულერს ავიყვან ჩავ რა. 400 თასზე ავიყვან რამენაირად. მე მგონი 400-ზე მყავს, აღარ მახსოვს. არა, 400-ზე არ მყავს, 370-ზე მყავს და 400-ზე ავიყვან მგონი. არ ვიცი. ერთ ორ ხელს მაინც ვითამაშებ და 400-ზე იმედია ავა რა. შემდეგ ვიდეოში მაგას ავიყვან უკვე. მერე მენდი უნდა ავიყვან, მენდი ძალიან ძლიერი ბრაულერია რა. მენდითი რამდენი ვიდეო გადავიღე, ყველა გაითიშა და აღარ მინდა უკვე ვიდეოების გადაღება, ყველა ითიშა. რო ექნება უნდა გავხსნა ან 20. ცოტა გამომწერები გვემატება და რავი აღარ რა მე მგონი აზრი გადაღებას. ესეც მოვკალით, ახლა ესა. მოდით აქ, ესე. მერე პაიპერი მოდი აქ. არ დაგინდა ბიჭო, მოდი აქ, მოგება მინდა ბრატ. ეგ არე და ახლა გაიტანს. აბა რა. ორივე გოლი ამან გაიტანა, მაგარი ვინმე. კაი, აბა. ძალიან ერთი ხელი გვაკლია და მოდი სხვა ტურზე ვითამაშოთ ეგ ერთი ხელი. და შევიდეთ სოლოზე, შოუდაუნზე და წავიდეთ აბა სოლო შოუდაუნი და დაგიბრუნდებით თუ მოვიგებ. აი რა გინდოდა რა. კაი, არა უშუალოდ უნდა მოვიგო. იეი, ავიყვანეთ 510 თასზე გვყავს, აბა რა. და მეორე ბრაული ასეთ იმაში ერთი, სამი ბრაულერი მყავს უკვე და შემდეგი იქნება ენგელო, მერე რიკო, მერე შერლი, მერე გრიფი, მერე საერთოდ ესენი იქნებიან და მერე ესენი იქნებიან კიდე რა დარჩენილები და დავიწყოთ და აქ რეინბოუ რო არის მეგობრებო, ეგ როგორ მოვაშორო? ანუ არა რეინბოუ როგორ დავაყენო, დამიწერეთ გთხოვთ რა. ნაპნახუნდი.